რუსეთ საქართველოს საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე განვითარებულ მოვლენებთან და დივერსანთა ჯგუფის შემოსვლასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა. მიხეილ სააკაშვილმა დეტალურად ისაუბრა საზღვარზე ბოლო დღეებში მომხდარ მოვლენებზე. Არეულობის ექსპორტი ასე შეაფასა პრეზიდენტმა იმ დივერსიული აქტების მცდელობები, რომლებიც მისი განცხადებით ქვეყნის ტერიტორიაზე არამარტო ახლა, არამედ გასული წლების განმავლობაში განხორციელდა. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით ოპერაციის დაწყებამდე ქართულმა მხარემ დივერსიული ჯგუფის წევრებს დანებება რამდენჯერმე შესთავაზა, თუმცა უარი მიიღო. ქართული სახელმწიფო არ დაუშვებს მეზობელი ქვეყნის ტერიტორიაზე არსებული არეულობა რაიმე ფორმით გადმოვიდეს საქართველოში და საფრთხე შეუქმნას მშვიდობიან მოქალაქეებსა და ქვეყნის განვითარებას, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა. საქართველოში ამ თემის მიმდებარე ტერიტორიაზე საქართველო რუსეთის საზღვრის დაღესტან ჩეჩნეთის მიმართულებაზე გამოჩნდა კარგად შეიარაღებული და როგორც გაირკვა ძალიან კარგად გაცვლილი შეიარაღებული ჯგუფი. ამ ჯგუფმა განახორციელა საქართველოს ადგილობრივი მოქალაქეების ძევლათაყვანა. ამის პარალელურად მივიღეთ ძოები, ვაწარმოეთ მოლაპარაკებები ამ შეიარაღებული ჯგუფის წარმომადგენლებთან, შევთავაზეთ მათ დანებება, რაზეც მივიღეთ რამდენჯერმე უარი, ბოლო მძევლი საყვარის ოპერაციას მოყვა სროლები, რაც ერთ-ერთი მათ წევრის, შეიარაღებული ფორმირების წევრის განადგურებით დამთავრდა და შემდეგ გაგრძელდა შეტაკებები გუშინდელი ღამის განმავლობაში. ჩვენ ვართ დღეს სულ სხვა სიტუაციაში, ვიდრე ეს იყო 90-იან წლებში. ჩვენ ქართული სახელმწიფო არ დაუშვებთ, რომ ჩვენ მეზობლის ტერიტორიაზე არსებული არეულობა, არასტაბილურობა, ძალადობა რაიმე ფორმით გადმოედოს და საფრთხე შეუქმნას საქართველოს მშვიდობიან მოქალაქეებს, ჩვენი ქვეყნის მშვიდობიან ფუნქციონირებას და ჩვენი ქვეყნის განვითარებას.